დღეს ჩვენი ჯგუფი ლეიბორისტული პარტიის ფოთის ოფისში იმყოფებოდა. თუ როგორ ემზადება პარტია არჩევნებისთვის, სამომავლო გეგმებზე და პრიორიტეტებზე მამუკა ხორავას ვესაუბრეთ. Მისი განცხადებით, ლეიბორისტები საარჩევნო პროცესში უკვე ჩაერთვნენ. მოსახლეობასთან შეხვედრები აქტიურად მიმდინარეობს და ის მოსახლეობის პრობლემებს პირადად გაეცნობა. მინდა საზოგადოებისთვის ცნობადი გახდეს დღევანდელი ჩვენი შეკრება. ეს არის კერძოდ ეხება იმას, რომ ქალაქ ფოთში ლეიბორისტულ ქუჩაზე, სადაც ჩვენ ხავ იმყოფებით 8 ნომერში, გაიხსნა ცენტრალური ოფისი, ეგრეთ ვთქვათ რეგიონის ოფისი, სადაც შემოდის სამეგრელოს ქალაქები, ზუგდიდი, ჩხოროწყუ, წალენჯი, ხახობი, სენაკი, აბაშა, რეგიონის უფროსი მეგახლავად, როგორც თქვენთვის ცნობილია, რეგიონალური შტაბი არის აქ. ჩვენი საარჩევნო ბატალიებში ჩავერთეთ, ისედაც როგორც საზოგადოებით ცნობილია, მე რაც ჩემი საკრებულოში მოსვლის შემდეგ სულ ყოველ შემთხვევაში ყოველდღიურ აქტიურ ფაზაში ვარ ჩართული ქალაქ ფოთის მოსახლეობის კეთილდღეობისათვის, მაგრამ ეს მინდა მოსახლეობას ვამცნო, რომ ჩვენი ოფისი ასევე განკუთვნილია იმ ხალხისთვის, ვინც ადრე არ იყო ჩართული ამ საარჩევნო ბატალიებში. ვიყავი ნაბადის უბანში, კერძოდ, და გავეცანი, ვიცოდი, მაგრამ უფრო კიდევ და კიდევ ყოველდღურ ურთიერთობაში ვეცნობი და მე თვითონ ჩემი თვალითაც ხედავ რა ხდება სხვა უბნებში და მინდა, რომ ამ მოსახლეობასთან, იმიტომ კი, რომ ვირმემ დააშავოს და მე გამოვასწორო, არა, უნდა გამოსწორდეს ქალაქ ფოთში კიდევ უკეთესობის სიტუაცია. მე დიდი ხანია ნაბადის უბნის მოსახლეობა და სხვებიც მეუბნებია, რომ ქალაქში კერძოდ უწესრიგებელი ქუჩები, ინფრასტრუქტურა, ავტობუსების მოძრაობა, დატარებას როგორ ხდება თავიზროზე ხალხი და საღამოს უკვე არ დადის ტრანსპორტი, არ არის, იმიტომ რომ უწესრიგებელია გზები და ეს ყველაფერი მე რა თქმა უნდა ამას თვალყურს ვადენებ, ვინიშნავ და აქტიურად ვარ ჩართული და აქტიურად არის საზოგადოება განწყობილი იმის მიმართ, რომ ქალაქში კიდევ და კიდევ გამოსწორდეს ურთიერთობები და შედეგი დაიდოს უკეთესი. პარტიის ოფისი ლიეპაიას 8 ნომერში მდებარეობს.